წრეების გაზომვა გვექნება დღეს. ყველამ უნდა ისწავლოს წრეების გაზომვა, ხო? რა ხდება, როგორ ხდება. თქვენ ყველა მიცით, ოჯახში თითქმის ყველას გაქვთ, ხო, ასეთი აპარატი, ხო? გასაზომი. ზოგს აქვს, ზოგს არა. სხვადასხვანაირი არსებობს და ამით ზომავთ წრევას. მაგრამ რა არის წნევა? ხო უნდა იცოდეთ, ხო? რა არის, რა მნიშვნელობა აქვს წნევის გაზომვას, ხო? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, და რომ იცოდეთ თქვენ. მე დღეს ვეცდები, რომ ყველას გასწავლოთ. დავჯდებით მე პრაქტიკული მეცნიერი. მე ვარ დინარა ხითარიშვილი, ექიმი, პედიატრი და ოჯახის ექიმი. მაქვს ძალიან დიდი გამოცდილება პრაქტიკული მუშაობის. საკვირაო სკოლაში რამოდენიმე წელია ვატარებ პირველადი დახმარების კურსს. ეს არის ძალიან საინტერესო თემა, შეეხება სხვადასხვა საკითხებს და როგორც მოგეხსენებათ, არის სწავლება არც სკოლაში, არც სხვადასხვა უნივერსიტეტებში. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, იმიტომ რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში და სხვადასხვა შემთხვევების დროს შეიძლება დაჭირდეთ ამ ბავშვებს ეს ცოდნა. შეეხება პირველად დახმარებას დამწრობის დროს, ესე იგი მოტეხილობის დროს, სხვადასხვა ავარიების დროს სისხლდენა ხდება, გაზის გაჟონვის დროსაც ძალიან ბევრი შემთხვევებია. მე დღეს ვეცდები, რომ ყველას გასწავლოთ. დავჯდებით მე პრაქტიკული მეცადინეობა გვექნება. აქედან არავინ არ გავა ისე, რომ არ ისწავლოს წნევის გაზომვა. თქვენც ხო გინდათ, ხო, ყველამ რომ ისწავლოთ? წინა გაკვეთილზე ნემსის გაკეთება რომ ისწავლეთ, ეხლა იქნება წნევის გაზომვა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყველამ უნდა იცოდეს. აგრეთვე პრაქტიკული მეცადინეობები გვაქვს არტერიული წნევის გაზომვის შესახებ და ნემსის გაკეთება. ყველამ თითქმის ისწავლა ეს. აი ესეთი ძალიან გახსენე. ეხლა მიდი ეს დადე ესე, უთხარი ამან დაიჭიროს ეს ერთი ხე. ეს დაიჭრიე. ხო. და ძალიან არ გაბედო. პირველი სადგა იგი? პირველი რომელი? 120-ზე. 120-ი მეორე, რო გაქრა? მეორე, მე 60-ზე. დღევანდელი თემა შეეხება არტერიული წნევის გაზომვას. ჩვენ მარტო პრაქტიკულად კი არა, ანუ გვექნება ჯერ თეორიული მეცადინეობა და შემდეგ ყველა შეისწავლის ამის არტერიული წნევის გაზომვას. ეს კურსი არის ძალიან საინტერესო, რადგან არის სახალისო. მე ვცდილობ, რომ გასაგები ენით და ძალიან მარტივად აუხსნა ბავშვებს სხვადასხვა საკითხები. ვიყენებ სხვადასხვა ახალ მეთოდებს, ახალი ინფორმაცია მაქვს გამოყენებული, ვიდეოები და კლიპებიც. ამიტომ მე მგონი ბავშვები ყველა კმაყოფილი დარჩება ამ კურსით და გავაგრძელებთ მეცადინეობებს. აი ეს შეხელს დაიწყო. ნინი, აი ეს. ნინი, არ მაქენ, იარო. ხა.